ისევ ხმაური და ისევ დაპირისპირება კასპში. საკრებულოს დღევანდელი სხდომა ხმაურით დაიწყო და ხმაურით დასრულდა. Რამდენიმე დეპუტატის გაღიზიანება განსაკუთრებით იმპაქტმა გამოიწვია, რომ კასპში ტენდერებში ერთი და იგივე კომპანიები სისტემატიურად იმარჯვებენ. ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი კასპიდან. Хмаури Каспис сакребулос схдомазе гансахилвелат цардгенил пирвеливе сакитхс моква. Депутатебис нацилис протести Каспис муниципалитетис 2015 цлис бюджетши шесатанма цлилебебма гамоицвия, ромлис ert-erti мухлис михедвит 13000 ларит мцирдеба упасо сасадилос дафинансебис сакитхи. Депутатебис гансакутребули гагизианеба им фактмац гамоицвия, ром гасули цлис мсгавсат тендерши исев им компаниям гаимарджа, ромлис сасадилос сакуеби продуктебит амарагебда. Роцац хедаут, ро реалурат продуктебис пасма моимата, цхвореба гадзвирда радикалурат да цина цэлтан шедарэбит арис гауарисэбули мдгомареоба социалури фони, рогор арис шесацлебели, ро эрти да игиве компания, ромелиц гасул цэлсац цэлсац игиве компаниям унда шеасрулос игиве самушао, гасул цэлс шеасрулос сва фасад да цлевандел цэлс унда шеасрулос учупро накле фасад. Тендери конкретулат чехэбуда упасо сасадилоши сасадилоэбши мицодэбул сакуэтан дакавширэбит, ме даинтерести да мивигэ пасухи, ро эрти да игиве компания იყო შარშანაც გამარჯვებული და წელსაც და აქედან უნებრივია გაჩნდა შეკითხვა ხომ არ აისახებოდა იმ საკვების ხარისხზე მოგეხსენებათ პროდუქცია გაძვირებულია ქვეყნის მასშტაბით და როგორ ახერხებს ერთი და იგივე კომპანია 13000 ლარით ნაკლებად უზრუნველყოს ის სერვისი რაც წინა წელს ჰქონდა Депутатების პრეტენზიებს კასპის მუნიციპალიტეტის გამგებელმა სხდომაზევე უპასუხა. გოჩა გოჩიტაშვილის თქმით, ბიუჯეტში ცვლილებების შეტანის მიზეზი ისაა, რომ ტენდერში გამარჯვებულმა ფირმამ შარშანგელთან შედარებით სამუშაოების შესასრულებლად ნაკლები თანხა მოითხოვა. Ტენდერები არის ელექტრონული ხასიათის საჯარო და მიდის კონკურენციის პირობებში. Да, родесат сарис рамодоре пренете шемосули, ам შემთხვევაში ხდება ფასთან დაკავშირებული, ну, ბრძოლა ამ პრენეტებს შორის. Ვინც ნაკლებ ფას დადებს, ის იქნება გამარჯვებული, გამარჯვებული და გამოცხადებული. Конкурентულ შემთხვევაში საზრდო დაკავშირებით გამარჯვა ამ პრენეტებმა, რომელმაც დაბალ ნაკლებ ფასი გამოაცხადა. Საკრებულოს დღევანდელ სხდომაზე დასამტკიცებლად სულ 6 საკითხი იყო გატანილი. 6-ვე საკითხს დეპუტატთა უმრავლესობა მხარი დაუჭირა.